სამეგრელოში კაცმა საკუთარი ნათლულის დედა მოკლა. სენაკში მომხდარი დანაშაულის შესახებ ახალი დეტალები ხდება ცნობილი. 47 წლის მერაბ ჭითავამ სამი შვილის დედას სანადირო თოფით სასიკვდილო ჭრილობები გვიან ღამით მიაყენა და ადგილიდან მიიმალა. ის მოგვიანებით პოლიციას თავად ჩაბარდა. მოკლული 45 წლის თეა ხარგელია. 7 წლის შვილის მკვლელობაში ბრალდებულ ქალს აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეეფარდა. სვეტლანა ახმადოვა რუსთავის საქალაქო სასამართლოდან სამედიცინო დაწესებულებაში გადაიყვანეს. მან დანაშაულის ჩადენის შემდეგ თვით დაზიანებები მიიღენა. პროკურატურის განცხადებით მძიმე დანაშაულში ბრალდებულ ქალს ფსიქიატრიული ექსპერტიზაც ჩაუტარდება. თქვენ არ გაქვთ ზურგი ოპერატიულ სიღრმეში მატლებო, გაეთრიეთ ურალს, იქით აცხადებს უკრაინის სპეციალური უპილოტო სისტემების ძალების მეთაური და მათი სამხედროების მიერ ოკუპანტებისთვის მიყენებულ დანაკარგებზე წერს. წყობრიდან გამოყვანილია საზენიტო სარაკეტო კომპლექსი და რადიოლოკაციური სადგური ანექსირებულ ყირიმში განადგურებულია ერთ-ერთი სამხედრო ბაზაც. გვარდებისა და ბოსტნეულის პირველი პარტია, რომელთა შეტანაც რუსეთმა შეზღუდა, უკვე გასულია ევროკავშირში, განაცხადა ფაშინიანმა. სომხეთის პრემიერ-მინისტრის თქმით, ექსპორტი ევროკავშირის გარდა სხვა ქვეყნებშიც ხორციელდება. მანამდე ცნობილი გახდა, რომ რუსეთი სომხეთიდან ბადრიჩნის, კარტოფილისა და ჩირის იმპორტს ზღუდავს.